Welcome to the ExactPro Systems YouTube channel. Here you can catch up on the latest technology updates in software testing and development for the financial industry. These include the applications of AI and machine learning, DLT, cloud computing, and many other technologies and solutions. You can find the recordings of our latest conferences featuring top-level speakers from global market infrastructures, world-leading banks, and technology vendors. You can watch the ExactPro experts sharing their insights with the fintech community at events all around the world and with our subscribers in the regular ExactPro Talks segment. If you're interested in the ExactPro test tools released to open source, you'll find a list of tutorials here as well. We also put a new spin on some of the popular shows that we bet you've never thought were about software testing. This channel is for chief technology, information and compliance professionals, product owners, and software quality assurance and development specialists of all levels. Subscribe to our channel, hit the bell button to stay up to date on all the videos, and visit our website exactpro.com if you want to learn more about us. გთხოვდა წერო ჩატში თუ კარგად ისმის ჩემი ხმა. ჩვენი ერია. მადლობა რომ დაინტერესდით ჩვენი ვებინარით. გაგეცნობით, მე ვლანა, კომპანია ExactPro's HR მენეჯერი და დღეს ჩემ თანამშრომელთან ერთად დავით ნათობიშვილთან მინდა გაგიზიაროთ ინფორმაცია და ასევე რეკომენდაციები იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა გახდეთ პროგრამული უზრუნველყოფის ტესტერი. ჩვენი მთავარი საკომუნიკაციო წყარო იქნება YouTube ჩატი და მოდით თავიდან დავტესტოთ YouTube ჩატი. ჩემი კოლეგა ეხა ჩააგდებს links, გთხოვთ გადახვიდეთ link-ზე და აირჩიოთ თქვენთვის სასურველი პასუხი. კითხვა გამოჩნდება ეკრანზე. ალექს, თუ შეგიძლია რომ ჩააგდო ლინკი. როგორც ხედავთ, ჩვენ გვაქვს რაღაც ტექნიკური პრობლემები, მაგრამ მოდით ზეპირად დაგისვავთ ამ კითხვას. არაი ჩანს კითხვაც. კითხვა არის ძალიან მარტივი, როგორ განწყობაზე ხართ და როგორ ჩაიარა თქვენმა დღემ. მოდით ერთად დავხედოთ, როგორ იქნება პასუხები. ალექს, თუ შეგიძლია რომ ლინკი ჩააგდო YouTube ჩატში. გონი ვერ ხედავენ ლინკს. კარგით, თუ არ ჩანს ლინკი, მაშინ უბრალოდ ჩატში მომწერეთ. როგორ ჩაიარა თქვენმა დღემ და როგორ განწყობაზე ხართ. როგორც ხედავ, ძალიან კარგ განწყობაზე ხართ. მიხარია. იმედია, რომ დღევანდელი საღამო იქნება თქვენთვის პროდუქტიული და საინტერესო და ეს კარგი განწყობა შეგინარჩუნდებათ მთელი ვებინარის მსვლელობის დროს. კარგით, მოდით მაშინ გადავიდეთ ჩვენ პრეზენტაციაზე. მე ჩავრთავ ახლა პრეზენტაციას. ალექს, ფიქრობ, რომ შეგიძლია უკვე გათიშო ეკრანი. ჩვენი ერია. კარგით. დღეს ჩვენ გვექნება ჩვენი პრეზენტაცია შედგება სამი ნაწილისგან. პირველ ნაწილში მე ძალიან მოკლედ მოგიყვებით იმის შესახებ, თუ ვინ ვართ ჩვენ და რას ამსახურება ჩვენი კომპანია. მეორე ნაწილში ჩემი კოლეგა დავითი მოგიყვებათ იმის შესახებ, თუ რა არის ტესტირება ზოგადად, რა მიმართულებით მუშაობს და ასევე რა მნიშვნელობა აქვს ტესტირებას. და ბოლოს უკვე გაგიზიებთ რეკომენდაციებს და ასევე მოგაწვით ინფორმაციას ჩვენ კომპანიაში არსებული ვაკანციების შესახებ და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენ ბენეფიტებზე.
ასევე ყოველ თითო პრეზენტაციის მერე, ყველა პრეზენტაციის მერე თქვენ გეკნება დაახლოებით 2 წუთი, რომ დაგვისვათ კითხვები, კითხვების დასმა. შეგიძლიათ პირდაპირ YouTube ჩატზე, მე გავახმოვანებ ამ კითხვებს და ზეპირად გიპასუხებ. თუ თქვენ მაგალითად ვერ მოასწრებთ 2 წუთის განმავლობაში კითხვების დასმა, არც ეგ არ არის პრობლემა, პირდაპირ ჩატში გიპასუხებთ პრეზენტაციის მერე. Modit machine gadavidat. Მოგიყვებით ჩვენი კომპანიის შესახებ. ჩვენ როგორც ალბათ უკვე იცით, მუშაობთ ტესტირების მიმართულებით. კომპანია დაარსდა 2009 წელს. 2015 წლიდან 2018 წლის ჩათვლით ჩვენ ვიყავით ლონდონის საფონდო ბირჟის ნაწილი, ხოლო 2018 წლიდან ჩვენ ვართ უკვე დამოუკიდებელი კომპანია. სათაო კომპანიის მდებარეობს ლონდონში. ასევე ჩვენ საოპერაციო მიმართულებით გვაქვს რამოდენიმე ოფისი. მაგალითად გვაქვს ოფისი ამერიკაში, ასევე რამოდენიმე ოფისი რუსეთში. 2018 წლიდან ჩვენ ვართ უკვე საქართველოში, გვაქვს ამჟამად 2 ოფისი და 2021 წლიდან ჩვენ გავხსენეთ კიდე 2 ახალი ოფისი, ერთი ლიტვაში და მეორე შრი-ლანკაზე. სულ მთლიანად, მთლიანობაში ჩვენ ვართ 7 თანამშრომელზე მეტნი. საქართველოში კი უკვე 100 თანამშრომლებამდე ვართ და ჩვენი მთავარი მიზანი არის რომ გავზარდოთ საქართველოს ოფისი და ამისთვის ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ და ძალიან ვაქტიურობთ. რაც შეეხება ჩვენ კლიენტებს, ჩვენი კლიენტების სიაში შედიან ბანკები, ასევე საფონდო ბირჟები და სხვა კომპანიები, რომლებიც მუშაობენ ფინანსურ ინდუსტრიაში და მოღვაწეობენ ფინანსურ ინდუსტრიაში. ასევე ჩვენი თანამშრომლები ძალიან მჭიდროდ მუშაობენ კლიენტების ჯგუფებთან, რათა უზრუნველყონ პროგრამების სწორ მუშაობას. როგორც ხედავთ, ჩვენი კლიენტების არეალი ვრცელდება თითქმის ყველა კონტინენტზე, ნუ რა თქმა უნდა ანტარქტიდის გარეშე. შემდეგ, ეხლა ჩვენი მთავარი მიმართულების გარდა ჩვენ ასევე აქტიურად გეგმავთ და ვაორგანიზებთ სხვადასხვა ტიპის კონფერენციებს, ასევე ვიღებთ მონაწილეობას სხვა ორგანიზაციების მიერ დაგეგმილ კონფერენციებში. ეხლა მინდა ვისაუბრო ორ ძალიან სხვა კონფერენციაზე. ერთი არის Extend კონფერენცია, რომელსაც ჩვენ ვაორგანიზებთ თითქმის ყოველ წელს და მეორე არის TMPA კონფერენცია. ფოტოშორის 2021 წელს გეგმავთ და უკვე იგეგმება, ასე ვთქვათ, ამ კონფერენციის ოღონ ონლაინ რეჟიმში განხორციელება. ეხლა რა შეეხება Extend კონფერენცია და ვისთვის არის საინტერესო. უფრო არის საინტერესო იმათვის, ვინც მოღვაწეობს ფინანსურ ინდუსტრიაში, რათა ზუსტად ამ კონფერენციაში განიხილება ფინანსური თემები. ხოლო TMPA არის კვლევაზე დაფუძნებული კონფერენცია. ჩვენ ამ კონფერენციას ვატარებთ ხოთაშორის უნივერსიტეტთან თანამშრომლობით. 2019 წელს ჩავატარეთ ხოთაშორის საქართველოსში TESEU-სთან თანამშრომლობით და აი ამ კონფერენციის ფარგლებში როგორც სტუდენტებს, ასევე მკვლევრებს და ყველა დაინტერესებულ პირს აქვს შესაძლებლობა რომ გაუზიარონ ერთმანეთს თავის გამოცდილება და ასევე ინფორმაცია ტენდენციების შესახებ, ნუ რა თქმა უნდა პროგრამული უზრუნველყოფის ტესტირებაში. ეს რაც შეეხება ჩვენ ღონისძიებებს, გადავალ შემდეგ ნაწილზე. ჩვენ ძალიან მჭიდროდ ხოთაშორის თანამშრომლობთ როგორც თბილისის სახელმწიფო და კერძო უნივერსიტეტებთან, ასევე უკვე რეგიონალურ უნივერსიტეტთანაც. ადრე ჩვენ ვატარებდით ლაივ, ასე ვთქვათ, ღონისძიებებს მათთან ერთად, მაგრამ სამწუხაროდ პანდემიის გამო გადავედით ონლაინ რეჟიმზე. და შესაბამისად ვიღებთ მონაწილეობას როგორც მათ მიერ და დაგეგმილ ღონისძიებებში და აქტივობებში, ასევე ერთობლივად გეგმავთ სხვადასხვა ტიპის ვებინარებს, კურსებს, ტრენინგებს და ასე შემდეგ. ეხლა კი მინდა მოგიყვეთ QA community-ს შესახებ, მაგრამ სანამ უშუალოდ გადავალ თუ რა არის იმის მოყოლაზე თუ რა არის QA community, მინდა მოგიყვეთ პრეისტორია. 2018 წელს, როდესაც ჩვენ დავარსეთ ჩვენი პირველი ოფისი საქართველოში, ფოტოშორის ცნობადობა პროგრამული უზრუნველყოფის ტესტირების შესახებ იყო საკმაოდ დაბალი. რადგან იმ დროისთვის ჩვენ უკვე ჰქონდა დაარსებული QA community-ები სხვა ლოკაციებზე, გადავწყვიტეთ, რომ დაგვეარსებინა პირველი community თბილისშიც. ხოდა რა ხდება აი ამ QA community-ში? ამ QA community-ის ფარგლებში იგეგმება სხვადასხვა ტიპის შეხვედრები. ამ შეხვედრებში მონაწილეობას იღებენ როგორც პროფესიონალები, ანუ სპეციალისტები, ასევე სტუდენტები და ყველა სხვა დაინტერესებული პირი და ერთმანეთს უზიარებენ გამოცდილებას, ინფორმაციას, ასევე ცოდნას და ასე შემდეგ.
სვათაშორის ჩვენ გვაქვს ჯგუფი Facebook ჯგუფი QA Communities და ძალიან გაგიხარდება თუ შემოგვიერთებით. მანდიდება ყველანაირი ინფორმაცია, ვიდეოები, შესაბამისად შეგიძლიათ ადევნოთ თვალი. Შემდეგი საკმაოდ საინტერესო თემა, რომელზეც მინდა მოგიყვეთ, ეს არის geoistic-ის დაარსება საქართველოში. Geoistic-ები არის ICT-ების წარმომადგენელი საქართველოში, ზოგადად ICT-ის ახლა გავშიფრავა ამ ცნებას, ეს არის საერთაშორისო პროგრამული ტესტირების უზრუნველყოფის საკვალიფიკაციო საბჭო. რომელმაც შექმნა ყველაზე წარმატებული სქემა სპოთაშორის პროგრამული უზრუნველყოფის ტესტერების სერტიფიცირებისთვის. დაარსდა ეს ორგანიზაცია 2002 წელს და საქართველოში მათი ოფიციალური წარმომადგენელი არის geoistic-ები, სპოთაშორის საკმაოდ ჭიდროთ თანამშრომლობთ და ყველანაირად უჭერთ მხარს, იმიტომ რომ მათი მთავარი მისია არის პროგრამული უზრუნველყოფის გავრცელება საქართველოში, ასე თქვით, ან ცნობადობის გავრცელება საქართველოში. მინდა ასევე აღნიშნო ძალიან საინტერესო ესეთი სტატისტიკა. დაწყებული 2012 წლიდან ჩვენთან კომპანიაში 200-ზე მეტმა თანამშრომელმა ჩააბარა ეს გამოცდა და სხვათაშორის ისინი გახდნენ სერტიფიცირებული ტესტერები. ასევე 2019 წელს ჩვენ გასკთან და GeoIST-თან თანამშრომლობით, ანუ ერთობლივად დავაარსეთ საგამოცდო ცენტრი ჩვენთან ოფისში და ეხა ყველა მსურველს აქვს შესაძლებლობა, რომ მოვიდეს ჩვენთან ოფისში, ან დარეგისტრირდეს, მოვიდეს ჩვენთან ოფისში და ჩააბაროს ეს გამოცდა. ამის გარდა ჩვენ სხვა ლოკაციებზეც გვაქვს აკრედიტებული საგამოცდო ცენტრები, ანუ ყველა თანამშრომელს აქვს ამის შესაძლებლობა. ამ ეტაპზე გამოცდის ჩაბარება ხდება ონლაინ რეჟიმში, მაგიტომაც თუ თქვენ გეკნებათ ინტერესი ან სურვილი, შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ და ჩააბაროთ ეს გამოცდა. Კარგით, მე ძალიან ბევრი ვისაუბრე ღონისძიებებზე, აქტივობებზე, არ მინდა გამოვტოვო ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი. ჩვენ ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ როგორც თანამშრომლების სწავლება განვითარებას, ასევე ყველა სხვა დანარჩენი დაინტერესებული პირის სწავლებაში. ჩვენ გვაქვს სხვადასხვა ტიპის კურსები, ასევე ვატარებთ ძალიან აქტიურად ვებინარებს, მითაფებს და ასევე ვიღებთ ვიდეოებს პროგრამული უზრუნველყოფის ტესტერების შესახებ, რომელიც სხვადასხვა დებს ჩვენთან YouTube არხზე. ეს კურსი და ვიდეოები არის ხელმისაწვდომი როგორც ქართულ ენაზე, ასევე ინგლისურზე და რუსულზე და არის რა თქმა უნდა უფასო. თქვენ შეგიძლიათ და subscribe-ოთ ჩვენი ოფიციალური გვერდი YouTube-ზე, არხი YouTube-ზე და მიიღებთ სხვადასხვა ვიდეოებს ტესტირების შესახებ. ეს არის ჩამონათვალი იმ კურსების, რომელიც ჩვენ უკვე ჩავატარეთ, მაგრამ აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ეს პრეზენტაცია არის ხელმისაწვდომი აღწერა, შენ შეგიძლია ჩამოტვირთოთ ეს პრეზენტაცია და უფრო დეტალურად გაიცნოთ ყველაფერს. მე ალბათ დროს არ დავხარჯავ იმის ახსნას, თუ როგორი კურსები ჩავატარეთ, თქვენ ამ ყველაფერს ხედავთ აქ. უბრალოდ მინდა გავამახვილო ყურადღება ერთ-ერთ კურსზე, რომელსაც ჩვენ ვიწყებთ დეკემბერში. ეს არის პროგრამული უზრუნველყოფის ტესტირების კურსი. სხვათაშორის ეს არის აკრედიტებული კურსი, შესაბამისად ამ კურსის ბოლოს თქვენ მიიღებთ აკრედიტებულ სერტიფიკატებს. კურსის ხანგრძლივობა არის 8 კვირა. კვირაში იქნება 2ჯერ, საათნახევარი, სულ მთლიანად 24 საათი. პირველი ნაკადისთვის კურსი იქნება სულიად უფასო. მაგიტომაც ჩემი რჩევა არის, რომ თქვენ დააფოლოოთ ჩვენი გვერდი Facebook-ზე, რადგან დაიდება მან ინფორმაცია ყველანაირი და სარეგისტრაციო ბმულით და მოასწროთ დარეგისტრება ამ კურსზე. კურსი დაიწყება დეკემბერში და შედგება ორი ნაწილისგან. პირველი ეს არის თეორიული ნაწილი, რომელიც არის დაფუძნებული ICT-ების სილაბუსზე და მეორე არის პრაქტიკული ნაწილი. კურს გაუძღვებიან ჩვენი ძალიან გამოცდილი სპეციალისტები, სერტიფიცირებული სპეციალისტები, შესაბამისად თქვენ გეკნებათ შესაძლებლობა, რომ ძალიან ბევრი ისწავლოთ მათგან. და რაც ყველაზე საინტერესო ალბათ სტუდენტებისთვის, ან იმათვის, ვისაც სურს დაწყება კარიერის პროგრამული უზრუნველყოფის ტესტირებაში, არის ის, რომ წარმატებულ სტუდენტებს და ექნებათ შესაძლებლობა, რომ დასაქმნენ ექსაქტოში. ანუ ჩვეულებრივად გაივლით პროცესს, რეკრუტინგის პროცესს და შემდგომში უკვე დასაქმნებით ექსაქტოში. ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი შესაძლებლობა არის და არ გამოტოვოთ. კარგით, გადავიდეთ შემდეგ ნაწილზე.
ეხა მინდა მოგიყვარ სტაჟირებების შესახებ, სხვათაშორის ჩვენ არა მარტო ვასაქმებთ თანამშრომლებს, არამედ ჩვენ გვაქვს სტაჟირებები. სტაჟირებები იყოფა ორ ნაწილად. პირველი არის შიდა სტაჟირება და მეორე არის გარე სტაჟირებები. გარე სტაჟირებები არა, უბრალოდ ჩვენ ვიღებთ მონაწილეობა სხვა ორგანიზაციების მიერ დაგეგმილ სტაჟირებებში. Am slides-ზე მინდა მოგიყვეთ შიდა სტაჟირებებზე, რომელიც იყოფა სამ ნაწილად. პირველი არის სტაჟირება ტესტერებისთვის, მეორე არის დეველოპერებისთვის და მესამე არის სისადმინებისთვის. ამ ეტაპზე თბილისში ჩვენ ვატარებთ და გეგმავთ ტესტერებისთვის მხოლოდ და ეს იგეგმება შემდეგ წელს, მაგრამ ვფიქრობ, რომ მომავალში შესაძლებელი იქნება, რომ დეველოპერებისთვისაც დავგეგმოთ ეს სტაჟირება. ეხა რა არის ამ სტაჟირების უპირატესობა? თქვენ იმუშავებთ პროექტზე, კვალიფიცირებულ და სერტიფიცირებულ, ასე ვთქვათ, თანამშრომლებთან და მათგან მიიღებთ საკმაოდ კარგ ცოდნას, გამოცდილებას და შემდგომში უკვე გექნებათ შესაძლებლობათ, რომ დასაქმდეთ ეგზაქტურაში. ანუ ის, ვინც წარმატებით გაივლის სტაჟირებას, შემდეგი ეტაპი იქნება უკვე დასაქმება. მე აღვნიშნე, რომ ჩვენ ასევე ჩართულები ვართ სხვა ორგანიზაციის ორგანიზაციების მიერ დაგეგმილ სტაჟირებებში. სხვათაშორის რამოდენიმე თვის წინ ჩვენ დავამთავრეთ ერთ-ერთი სტაჟირება, რომელიც იყო USAID-ის და ICDC-ის თანამშრომლობით. სამთვიანი სტაჟირება იყო და ამ სტაჟირების შედეგად ავიყვანეთ ორი თანამშრომელი კომპანიაში. ასევე შემდეგ წელს, შემდეგი წლის დასაწყისში უფრო სწორად, იგეგმება კიდევ ერთი საკმაოდ საინტერესო სტაჟირება. ეს იქნება UN Women's ფარგლებში და ჩვენ მოვამზადებთ, ასე ვთქვათ, 20-ზე მეტი გოგონა ტესტირებაში. ანუ UN Women's პროექტის ფარგლებში მარტო გოგოები იქნებიან სტაჟირებებში. მაგრამ ვფიქრობთ, რომ მომავალშიც გვექნება, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ტიპის სტაჟირებებიც ეგზაქტურში. კარგით. მოკლედ, ეს იყო ჩემი პირველი ნაწილი, რაზეც მინდოდა, რომ მესაუბრა. მე ვფიქრობ, რომ თქვენ გექნებათ კითხვები, როგორც უკვე აღვნიშნე, თქვენ შეგიძლიათ კითხვების დასმა ჩატში. უბრალოდ მომწერეთ კითხვა და მე აუცილებლად ვუპასუხებ თქვენ კითხვებს. ამისთვის თქვენ გექნებათ დაახლოებით 2 წუთი. ასევე მოგახსენებთ, თუ მაგალითად დისკრიმინაცია არ არის, იმიტომ რომ ეს არის პროექტი, UN Women's პროექტი. ამით ხელს უწყობენ, ასე ვთქვათ, ქალების დასაქმებას ტექნოლოგიებში, ანუ IT-ში, მაგიტომაც არანაირი დისკრიმინაცია არ არის ნამდვილად. მანამდე ჩვენ ჰქონდა USAID-ის და USAID-თან და ICT-სთან თანამშრომლობით საკმაოდ კარგი პროექტი, სტაჟირების პროექტი და იქ, რა თქმა უნდა, როგორც ქალბატონები, ასევე მამაკაცებიც იყვნენ დასაქმებული და მან მიიღებდნენ მონაწილეობას. კონკრეტულად რა პროგრამების ცოდნა საჭირო? სხვათაშორის ამაზე მე ვისაუბრებ მესამე ნაწილში, უფრო დეტალურად გაგიზიარებთ რეკომენდაციებს, ასევე ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, თუ რა უნდა იცოდეთ, საიდან უნდა ისწავლო და ასე შემდეგ. მაგიტომაც ვფიქრობ, რომ თქვენ კითხვას მე გავცემ პასუხს ზუსტად მესამე ნაწილში. კითხვა არის, საქართველოსი რატომ დაინტერესდა კომპანია აქ, რატომ გახსნა ოფისი? Ну, პირველ რიგში ეს არის პოპულარიზაცია პროგრამული ზონ ოფის ტესტირების, იმიტომ რომ ჩვენ დავაარსეთ ჩვენი პირველი ოფისი 2018 წელს, მე უკვე აღნიშნა, რომ ძალიან ცოტა მიიცოდა ტესტირების შესახებ. და ჩვენი მთავარი მიზანი იყო აი ამ ტესტირების პოპულარიზაცია. ვფიქრობ, რომ გამოგვივიდა, იმიტომ რომ დღეს უკვე ძალიან ბევრი მაიც ტესტერების შესახებ და შესაბამისად ძალიან ბევრი კომპანიაში არის ზუსტად პროგრამული ზონოყოფის ტესტერის პოზიცია. აი აქ კითხვა არის, სანამ კურს გავივლით, რაიმე წინაპირობას უნდა ვაკმაყოფილებდეთ? არა, მთავარი არის თქვენი мотиваცია, სურვილი, რომ მიიღოთ ცოდნა პროგრამული ზონოყოფის ტესტირების მიმართულებით და განვითარდეთ ამ სფეროში. შესაბამისად, ჩვეულებრივად დაგისტრირდებით და ანაზღაურებაზეც ფიქრობ, რომ ვისაუბრებ მესამე ნაწილში. მე თქვენ გაგიზიარებთ ინფორმაციას ჩვენ კომპანიაში არსებული ვაკანსიის შესახებ, სადაც გავაჟღერებ ანაზღაურებასაც, იმიტომ რომ ეს ანაზღაურება რეინჯი, ასე ვთქვათ, დევს
საიტზე არაფერი დასამალი არ გვაქვს, მაგიტომაც სტაჟირება ამ ეტაპზე, კითხვარი სად ნახოთ სტაჟირება და კურსები. ამ ეტაპზე ჩვენ სტაჟირება არ გვაქვს, მაგიტომაც თქვენ ვერ ნახავთ ინფორმაციას სტაჟირების შესახებ. შემდეგ წელს თუ დაიდო სტაჟირება, აუცილებლად დაიდება დასაქმების საიტებზე, როგორც არის HR Jobs-ში და ასევე ჩვენ ვებგვერდზე, თვალი ადევნეთ მაგას აუცილებლად. Kursis შესახებ ინფორმაცია დაიდება ჩვენ Facebook გვერდზე და ასევე web გვერდზე. Რას მოიცავს ტესტირების კურსი და რა არის მინიმალური მოთხოვნა. Ამაზე ვფიქრო პირდაპირ ჩატში გიპასუხებთ. იმიტომ რომ დრო გვაქვს ძალიან ცოტა. მოიწერეთ თქვენი კითხვები ჩატში და მე აუცილებლად უკვე ჩატში გიპასუხებთ. ეხა მინდა გადავწეთ ჩემი სიტყვა დავის, რომელიც ისაუბრებს ზოგადად იმაზე, თუ რა არის პროგრამული უზრუნველყოფის ტესტირება, რა მოიცავს იგი და ზოგადად რატომ არის მნიშვნელოვანი. დავით, თუ ხარ მზად? და სანამ კონკრეტულად უკვე გადავიდოდეთ იმაზე საუბარზე, თუ რა არის პროგრამული უზრუნველყოფის ტესტირება, მოდით აი უახლოეს 20 წამში ჩატში ჩამოწერეთ თქვენთვის და თქვენი აზრით პროგრამული უზრუნველყოფის ტესტირება რას წარმოადგენს. იქნება ეს ერთი სიტყვა, ორი სიტყვა, სამი სიტყვა შეიძლება თახსნათ, არ აქვს მნიშვნელობა ამას. უბრალოდ კონკრეტულად თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ეგ მთელი პროცესი და ეს სფერო. კაი, სანამ ჩატში იწერებიან კიდე ამასთან დაკავშირებით, გადავიდეთ ახსნაზე. რეალურად რა არის პროგრამული უზრუნველყოფის ტესტირება? რეალურად ეს არის პროცესი, რომლის პროცესშიც ჩვენ ვამოწმებთ, თუ რამდენად აკმაყოფილებს ჩვენი პროდუქტი, ნუ იქნება ეს ვებსაიტი, მობილური აპლიკაცია თუ სხვა, იმ მოთხოვნებს, რომლებიც მის მიმართ არის დანიშნული. ჩვენ ვამოწმებთ, რომ ის რეალური შედეგი, რომელიც ჩვენ გვინდა რომ მივიღოთ, აკმაყოფილებს იმ ფაქტს, რაც რეალურად ხდება ჩვენ პროდუქტში, ხო? რომ შევადაროთ software testing-ი, ანუ პროგრამული უზრუნველყოფის ტესტირება, როგორც ტერმინი, ზოგად გაგებასთან ტესტირება ძალიან დიდ განსხვავებას დავინახავთ. იმ ხრივ, რომ თუ ჩვენ ვიძავართ სიტყვაზე მზარეული და ვაკეთებთ რაიმე გემრიელ საჭმელს და გვინდა გავიგოთ, რამდენად გემრიელი არის ჩვენ მიერ გაკეთებული პროდუქტი, ჩვენი საჭმელი. რა უნდა გავაკეთოთ ამისთვის? უბრალოდ უნდა ვთხოვოთ სხვებს, ან ჩვენ თვითონ ავიღოთ და ეს საჭმელი გავშინჯოთ. ჩვენი რეცეპტორებით მივხვდებით მერე ბოლოს, რამდენად გემრიელია, რამდენად გამოგვივიდა ჩვენი საქმე. აი, software testing-ში, პროგრამული უზრუნველყოფის ტესტირებაში, მხოლოდ იმის ნახვა, რომ აი ყველაფერი კარგად არის, საჭმელი მართლაც გემრიელია და ჩვენი პროდუქტი მუშაობს, საკმარისი არ არის. რეალურად ეს შედგება უფრო დიდი პროცესებისგან, უფრო ბევრი რამ არის საჭირო, ვიდრე ერთი უბრალო მარტივი შემოწმება და აი მოურჩით და ყველაფერი კარგად მუშაობს. პროგრამული უზრუნველყოფის ტესტერი, როდესაც ხარ, შენ უნდა ბევრი რამე გაითვალისწინო და პროდუქტი უნდა ის სხვადასხვა მიდგომებით, სხვადასხვა მიმართულებებით შეამოწმო. და ეხა განვიხილავთ კონკრეტულად უფრო ეს ყველაფერი რას ნიშნავს, მაგრამ მანამდე ერთ რაღაცას გაუსვათ ხაზე, რომ პროგრამული უზრუნველყოფის ტესტირება არის მუდმივი განვითარება და მუდმივად რაღაცა ახლის სწავლის პროცესი. ანუ როდესაც ჩვენ რაიმე პროდუქტს ვიღებთ, რაიმე მობილური აპლიკაცია იქნება თუ რაღაც stock exchange groups რაიმე პლატფორმა, უნდა კი გავიაროთ თუ როგორ უნდა მუშაობდეს ეს პროგრამა აუცილებლად, რა თქმა უნდა. რაღაც კონკრეტული დოკუმენტაციით იქნება თუ კლიენტი მოგოსტის ამასთან დაკავშირებით ინფორმაციას და სავალ საჭირო არის და ძალიან კარგი იქნება, რომ თვითონ სფეროც, რომელშიც ეს ჩვენი პროდუქტი ოპერირებს, ძალიან კარგად გესმოდეს. იმ ხრივ, რომ ჩვენ გვინდა მაქსიმალურად ობიექტური ინფორმაცია ამოვიღოთ აქედან და აი ზუსტად მაგაზე ვისაუბრებთ ახლა რამდენიმე წამში. რეალურად როდესაც ვამბობთ, რომ ჩვენ ტესტავთ პროგრამას, ვართ software ტესტერები, ეს გულისხმობს იმას, რომ ჩვენ, როგორც ტესტერები, როდესაც ვიღებთ ჩვენთვის პროდუქტს, ვიღებთ მაქსიმალურად, რომ მივიღოთ მაქსიმალურად ობიექტური და წმინდა ინფორმაცია იმის შესახებ, თუ პროდუქტი რეალურად როგორ მუშაობს. ანუ ეს გულისხმობს იმას, რომ ჩვენ კი, როგორც ტესტერებმა, ვიცით, როგორ უნდა მუშაობდეს ეს პროდუქტი, მაგრამ ჩვენ ამას დაუხედავად, ანუ ობიექტურები უნდა ვიყოთ, არ უნდა ვიყოთ მიკერძოებულები ამ შემთხვევაში, უნდა ამოვიღოთ ის ინფორმაცია, რომ აი დახედეთ, ეს აქ ასე მუშაობს, აქ ეს პროგრამა ასე იქცევა და აი ასეთი რაღაცეები ახასიათებს. ანუ ერთგვარი გამოძიების პროცესი არის, რომ საბოლოოდ
საბოლოოდ ჩვენ დამკვეთებს მივაწოდოთ ეს ყველაფერი ინფორმაციის კრებული და მიუთითოთ იმ ხარვეზებზე, რომელიც იქნა კონკრეტულად ტესტირების პროცესში ნაპოვნი. რა თქმა უნდა, აუცილებელი არის, რომ შევამოწმოთ ისიც, რომ კი, ყველაფერი კარგად მუშაობს, მაგრამ ეს ჩვენი ძირითადი დანიშნულება არ არის და ძირითად დანიშნულებას რეალურად არ შეადგენს. იმიტომ რომ საკმარისი არ იქნება, რომ მე შევიდე, აი, დავაჭირე ღილაკი, ვიცი ღილაკს, რომ დავაჭირე, ეს უნდა რაღაც უნდა მოხდეს რაღაცა პროცესი, კი, მოხდა და მე როგორც ტესტერი ვერ ავდგები ხარ და ვერ ვიტყვი, რომ ყველაფერი მუშაობს. ესე არ ხდება საბედნიეროდ. შემდგომ აი ხლა ამ ყველაფრის მერე უნდა გვესმოდეს რატომ არის პროგრამული უზრუნველყოფის ტესტირება მნიშვნელოვანი კონკრეტულად დეველოპმენტის პროცესში, ანუ პროგრამის შექმნის პროცესში. ამისთვის მოდით გავიაზროთ უბრალოდ მთელი ეს პროცესი ძალიან მოკლედ, როგორ მოქმედებს, როგორ მუშაობს. არსებობს ესეთი ტერმინი, რომელსაც ქვია software development life cycle. ანუ ეს არის სასიცოცხლო ციკლი software-ის, ანუ პროგრამის დეველოპმენტის შექმნის. რომელიც შედგება 7 ნაბიჯისგან, 2 ნაბიჯი მაქედან რეალურად გაერთიანებული ვულა ხომ ხშირად. დიაგრამაზე ხედავთ ახლა ამ ყველაფერს. პირველი არის დაგეგმარება. აქ უბრალოდ ყველანი იკრიბებიან, ვინც პროდუქტზე უნდა იმუშაონ და განიხილავენ თუ პროდუქტი რა ფუნქციონალს უნდა ასრულებდეს, როგორ უნდა მუშაობდეს, რა გვჭირდება ზოგადად საერთოდ ამ ყველაფრის განსახორციელება და ასე შემდეგ. შემდეგ უკვე მიმდინარეობს ანალიზი. ისე ვიგივე ხალხი იკრიბება და სიტუაციაზე წერენ დოკუმენტაციას, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ ყველაფერი ეს იყოს დოკუმენტირებული, რომ მეერე სხვები რო წაიკითხავენ ამ ყველაფერს, ძალიან კარგად გაიგონ და გაიაზრონ როგორ მუშაობს პროდუქტი, რა არის ამ პროდუქტის მუშაობისთვის საჭირო და ასე შემდეგ. მეორე არის უკვე დიზაინის ჩამოყალიბება. ანუ ჩვენ ვიცით რომ როგორ უნდა მუშაობდეს ყველაფერი, მაგრამ აი როგორ გამოიყურება? აქ მარტო დიზაინი როგორც ინტერფეისი და როგორც user ინტერფეისი არ იგულისხმება, არამედ აი მუშაობის პრინციპი, რაღაკი სად არის განწყობილი და ასე შემდეგ. მეორე უკვე იმპლემენტაცია არის, ანუ დიზაინის გვაქვს ყველაფერი გვაქვს, ვიცით როგორ მუშაობს და გადავდივართ პირდაპირ უკვე ვქმნით პროდუქტს. და ამ შემდეგ უკვე არის ჩვენი თემა, არის ტესტირება. ტესტირების პროცესში უკვე შექმნილი პროდუქტი, არა და რაღაცა მოდული, რაღაცა ამ პროდუქტის შეიძლება ნაწილი, კონკრეტული ფუნქციონალიტი და თუ რაღაც სხვა, მიდის ტესტერებთ. ტესტერებმა იციან ეს როგორ უნდა მუშაობდეს. ამოწმებენ სიტყვაზე, რომ კი, ძირითადად კი მუშაობს, მაგრამ მოდი ახლა ცოტა რაღაცა გავაფუჭოთ. და ამ გაფუჭების მერე, ანუ რაღაც სხვადასხვა მიდგომებს, სხვადასხვა გარემოში ამყოფებენ ამ პროდუქტს, სხვადასხვა დატვირთვით ამოწმებენ რამდენიმე ადამიანმა შეიძლება გამოიყენოს და ასე შემდეგ. ბოლოს როგორც კი ტესტერებისგან ვიგებთ, რომ აი კი, ყველაფერი კარგად არის, ჩვენ შევამოწმეთ, აი ამდენ ეს პრობლემები არის, მე შემდგომში ეს პრობლემები იფიქსება, ანუ სწორდება. გადადიან უკვე ინტეგრაციაზე. ინტეგრაციის პროცესში მთელი პროდუქტი ერთიანდება რაღაც ერთ ან მთელი მოდულები ერთიანდება ერთ პროდუქტში და უკვე მზათაი რომ მომხმარებელმა საბოლოოდ მიიღოს. და ანუ რა თქმა უნდა ეს ბოლო მომენტი არ არის, რადგანაც როდესაც უკვე ჩვენ მომხმარებლთან დაკავშირდით ჩვენი პროდუქტი, აუცილებელი არის რომ დეველოპერებმა თვალყური ადევნონ რომ აი რაღაც პრობლემა იქნება ან გამოგჩან რამე ახალია და სწრაფად ძალიან უნდა ეს გამოვასწოროთ. რეალურად პროგრამული უზრუნველყოფის ტესტირების დანიშნულობა და დიდი მნიშვნელობა კარგად რო დავინახოთ, მოდი რამდენიმე მაგალითი გავიაროთ რეალური кейსებიდან, ნუ რეალური ცხოვრებიდან. ავიღოთ აი Night Capital Group-ი, რომელიც იყო სავაჭრო ფირმა. 2012 წელს მაგ პერიოდისთვის ამ ფირმამ უკვე 17 წელიწადის განმავლობაში იარსება და აი ზუსტად მაგდენი 17 წელიწადი დაჭირდა იმისთვის, რომ ერთ-ერთი წამყვანი სავაჭრო ფირმა გამხდარიყო Wall Street-ზე. 2012 წელს უბრალოდ გადაწყვიტეს, რომ ახალი ფუნქციონალი, ახალი პრობლემა დაემატებინათ, უი, ახალი პროგრამა დაემატებინათ სავაჭრო თავის სავაჭრო პლატფორმაზე, რომ რაღაც ტრეიდინგი უფრო რაღაც მარტივად ან კარგად გამოსულიყო. როგორც კი ეს პროდუქტი გაეშვა მომხმარებლამდე და სავაჭრო ბირჟა გაიხსნა, აღმოჩნდა, რომ ამ პროგრამას აქვს ძალიან დიდი ხარვეზი. ეს ხარვეზი იყო ერთი მუშაობდა, ანუ აქტუალური იყო სადაც 1 საათის განმავლობაში. და ეს 17 წელიწადი, რომელიც იწვალა Night Capital Group-მა, რომ წამყვანი ფირმა გამხდარიყო, კინაღამ ამ 1 საათში წყალში ჩაეყარა მთელი ეს შრომა. რადგანაც 440 მილიონი დოლარი დანაკარგი გამოიწვია ამ ერთმა შეცდომამ და რო წარმოვიდგინოთ რამდენად დიდი რიცხვი არის 440 მილიონი, მაგ თანხით შეგიძლიათ რომ ერთი ბილეთი იყიდოთ კოსმოსში, ან საფეხბურთო ცირედონის კლუბი იყიდოთ, ან კიდე 10 მსოფლიოში ყველაზე ძვირი მანქანა შეიძინოთ. რეალურად ეს შეცდომა გამოწეული იქნა ადამიანური ფაქტორით, უბრალოდ ადამიანური მარტივი შეცდომა იყო. და მისი პოვნა ძალიან მარტივი იქნებოდა, რომ ვიღაცა ადამიანი ყოფილიყო ან ადამიანთა ჯგუფი, ვინც პროდუქტის გაშვებამდე გადაამოწმებდა კარგად, რომ მართლა კარგად მუშაობს და ესეთი პრობლემები არ გამოწეულიყო. ეხლა იმ 440 მილიონი დოლარის ფულადი დანახარჯის დანაკარგის ანაზღაურება შესაძლებელია კაპიტალური
დანახარჯის, მაგრამ აი რა ვქნათ იმ შემთხვევაში, როდესაც სამედიცინო შეცდომა დაუშვით, მან თხოვ უკვე ვეღარაფერს აღარ გამოვასწორებთ რეალურად. და დღევანდელ პირობებში რეალურად ციფრულ სამყაროში, როდესაც ვიცით, რომ სამედიცინო აპარატურა, მოწყობილობები, ყველაფერი პროგრამული უზრუნველყოფით, პროგრამულ უზრუნველყოფაზე არის დამოკიდებული და მაგით მუშაობს. აი, მაგ შეცდომის გამოსწორება უკვე შეუძლებელი არის და კარგად ხედავთ უკვე საჭიროებას ადამიანებს, რომლებიც კარგად გადაამოწმებენ, რომ პროდუქტი მართლა მუშაობს, ამოიღებენ იმ ობიექტურ ინფორმაციას, თუ მართლა როგორ მუშაობს, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა ხარბეზად მართლა არ ჩაითვალოს, მაგრამ ეგეც უნდა ვიცოდეთ. იმის მიუხედავად, რომ დოკუმენტაციაში სადმე არ წერია ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია. Ну აქ კიდევ ორი кейსი არის სხვადასხვა, შეგიძლიათ მოიძიოთ და წაიგითოთ, საკმაოდ საინტერესო წასაკითხი არის და ნათლად ასახავს ტესტირების მნიშვნელობას და რა დანაკარგები გამოიწვია ამ ყველაფერმა. მაგრამ ჩვენ მანამდე გადავიდეთ შემდეგ თემაზე. რაც არის სიტყვა ბაგის მნიშვნელობა. ეხლა ვინც IT სფეროში არის, ან ზოგადად ისეც ჩვეულებრივ ადამიანად, შეიძლება ძალიან ხშირად მოხვედრია ყურში სიტყვა ბაგი და ბაგი ვიპოვე და ასე შემდეგ, ხო? ეხლა რეალურად ამის წარმოშობა პირველად კიდე გამოყენებული შეიძლება იყოს რაღაც 1800-იან წლებში, მაგრამ პირველი დოკუმენტირებული შემთხვევა ამისა იყო 1955 წელს. ჰარვარდის უნივერსიტეტში, როდესაც მეცნიერები დაიბარეს, რადგანაც მაგისი MK2 კალკულატორი, აი პირველ სურათზე ხედავთ რამ ხელა იყო, რაღაც ხარვეზე ქონდა და არ მუშაობდა. ბევრი გამოძიების შემდეგ აღმოჩნდა, რომ ბაგი რეალურად ქართულად ხოჭოს ნიშნავს პირდაპირ თარგმნით, მაგრამ მოდით სიტყვა ბაგი გამოვიყენოთ უკეთესად ჟღერს. ბაგი იყო კონექტორში ჩავარდნილი და მან დიმყოფებოდა და უშლიდა ხელს კომპიუტერის მუშაობაში. ერთ-ერთმა მეცნიერმა ეს ბაგი ამოიღო და თავის ციგნაკში, რომელშიც ყველა ისინი ლოგირება ხდებოდა, ჩააწება ეს ბაგი მეორე სურათზე როგორც არის და დააწერა ესეთი წინადადება გვერდით, რომ პირველი რეალური ბაგის აღმოჩენის შემთხვევა. და ეს შეინახეს. ეს იყო 1955 წელი. დღესდღეობით რეალურად, როდესაც software testing-ზე ვსაუბრობ და software development-ზე, ჩვენ bugs ვეძახით იმ შემთხვევაში, როდესაც ჩვენი მოლოდინი ვიცით, რომ პროგრამა ეს უნდა მუშაობდეს რაღაცნაირად, არ უდრის რეალურ სურათს. ანუ ჩვენ ვიცით, რომ ველოდებით expected result-ი ქვია მაგას და არის actual result-ი, როგორც რეალურად მუშაობს. აი ეს ორი ერთმანეთს, როდესაც არ უდრის, მაგას ვეძახით bugs. და ძალიან ხშირად ხდება software development-ში ყველა ადამიანი ნებისმიერ პროექტზე ერთხელ მაინც უშვებს რაღაც შეცდომას და ბაგი ყველგან არის. რეალურად ეხა, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ აი ბაგი განვიხილეთ, software testing-ი თქვით რა არის, მაგრამ აი მთელი პროცესი როგორ მიმდინარეობს, ამ ყველაფერს როგორ ვაკეთებთ. ამისთვის გვაქვს ძალიან ბევრი პროგრამული უზრუნველყოფის ტესტირების ტიპები, მიდგომები და მეთოდები. აქ ეხლა გვაქვს ჩამოთვლილი 5 ცალი სულ ჯამში. ეხლა სურათზე რაც ხედავთ, ეს არის ფუნქციონალური ტესტირება, არაფუნქციონალური ტესტირება, შავი და თეთრი ყუთის ტესტირება და change related testing, ანუ სხვას დამოკიდებული ტესტირება. ეხლა აქაც ამ სურათზე ხედავთ, რომ ფუნქციონალური და არაფუნქციონალური ტესტირება კიდე დაყოფილი არის ქვეჯგუფებად. მაგასაც გავივლით ეხლა, მაგრამ მოდით ეხლა ჯერ გადავიდეთ კონკრეტულად თეთრი ყუთის ტესტირებაზე. თეთრი ყუთის ტესტირებაზე ძალიან ბევრს ვერ ვიტყვით იმის გარდა, რომ რეალურად ეს არის ტესტირების ტიპი, როდესაც ჩვენ უშუალოდ ჩვენი სატესტო პროდუქტის, საიტის თუ მობილური აპლიკაციის თუ რაიმე სხვის კოდთან გვაქვს ცდომა. ანუ ჩვენ ვიცით, რომ ნებისმიერი პროდუქტი მუშაობს კოდის საშუალებით, პროგრამული კოდის საშუალებით და აი თეთრი ყუთის ტესტირების პროცესში ზუსტადაც ტესტერს აქვს ცდომა პროგრამულ კოდთან და ამ კოდზე დაყრდნობით ან შეიძლება თვითონ კოდიც გატესტოს და პროდუქტის ამის გამოყენებით გატესტოს. შემდეგ არის შავი ყუთის ტესტირება. ეხლა თეთრი ყუთის ტესტირებას იმიტომ ქვია რეალურად თეთრი ყუთის ტესტირება, რომ ვითომ შეგიძლია რომ აი პროდუქტი გამჭირვალე დაინახო შიგნით რა და როგორ მუშაობს. შავი ყუთის ტესტირება კიდე აი ზუსტად საწინააღმდეგო არის. ჩვენ არ გვაქვს არანაირი კავშირი პროგრამულ კოდთან, ჩვენ უბრალოდ ვიცით, რომ პროდუქტი გვაქვს, ვიცით როგორ მუშაობს ეს პროდუქტი და რა ფუნქციონალს უნდა ასრულებდეს და მე ამაზე დაყრდნობით უკვე ჩვენ პროცესებს ვაკეთებთ, რომელსაც აი ცოტა ხანში განვიხილავთ. Ну, მთელი შავი ყუთის ტესტირების პრინციპი ეს არის, ამაზე მეტი დამატებით ინფორმაცია არ ამ საჭირო. არის კიდე ორი, აი ერთგვარი ქვეტიპი ამ ორის გარდა. არის ფუნქციონალური და არაფუნქციონალური ტესტირება.
ფუნქციონალური ტესტირება ძალიან მარტივად გასაგებია, პირდაპირ ნიშნავს ფუნქციონალის ტესტირებას. Და უბრალოდ უნდა დავსვათ კითხვა რა და პირდაპირ ვიპოვით პასუხს და გავახსენდება ეს ფუნქციონალური ტესტირება რა არის. Ანუ მაგალითად რო რაღაც საძიებო საძიებო ველი გვინდა რომ გავტესტოთ, რაღაც კონკრეტული ღილაკი, რაღაცა ფუნქციონალი და ვსვავთ რომ რა, აი ეს მუშაობს. კი, მუშაობს და ეს არის ყველაფერი ფუნქციონალური ტესტირების ნაწილი. არის კიდე ამის საწინააღმდეგო, ნუ უფრო სწორად, პარალელური შეიძლება ითქვას, არაფუნქციონალური ტესტირება. არაფუნქციონალური ტესტირება არ პასუხობს კითხვას რას? Пасухობს კითხავს როგორ. ეხა ვიცით რომ მუშაობს, მაგრამ უნდა გავიგოთ როგორ მუშაობს. აი ჩვენი ვებსაიტი მაგალითად როგორ რამდენ ადამიანის დატვირთვას გაუძლებს ერთდროულად. ან რაიმე ესეთ სტრესულ სიტუაციაში, რაიმე გადატვირთული არის ქსელი და გვინდა გავიგოთ რამდენად ყოფნის მეხსიერება, ან რამდენად გამართულად მუშაობს ყველაფერი და ასე შემდეგ. რა ვისაუბრეთ ზუსტადაც აი ქვეტიპებზე ფუნქციონალური და არაფუნქციონალური ტესტირების, აი ზუსტად აქ არის ერთი 7 მაგალითი ჩამოთვლილი, რომ აი load testing-ი რასაც ვისაუბრებთ, რამდენად დიდი დატვირთვა შეიძლება აიღოს და აი usability testing-ი, რამდენად გამოყენებადი არის ეს პროდუქტი, რამდენად ასრულებს იმ ფუნქციონალს, რასაც უნდა ასრულებდეს და რაღაც სხვადასხვა დატვირთვებზე როგორ შეიძლება მასთან მუშაობა და ასე შემდეგ. ეხლა ტესტირების ტიპები არის 100-ზე მეტი. და მაგას ყველას ნამდვილად არ განვიხილავთ, შეგიძლიათ მოიძიოთ, წაიკითხოთ თუ გაინტერესებთ. მაგრამ მე მაგაზე ხანდახან ხუმრობ ხოლმე მაზე, რომ რაღაცა ფუნქციონალის გატესტო თუ გინდა, თვითონ ფუნქციონალი დაასახელე და დაუმატე სიტყვა ტესტირება. და აუცილებლად იმ 150-ში იქნება ერთი ტესტირების ტიპი, მაინც რომელიც ან ახლოს არის, ან ზუსტად მაგას წარმოადგენს. შემდეგ არის რაც ვთქვით, რომ confirmation related testing. ეხლა შეიძლება რთულად ჟღერს, მაგრამ ძალიან მარტივია რეალურად. აქ არის retesting-ი და regression testing-ი. ეხლა retesting-ი რას წარმოადგენს, რომ ჩვენ ვიცით, რომ არის ჩვენ ვიპოვეთ შეცდომა, ვიპოვეთ ბაგი. ვაჩვენეთ დეველოპერებს. იმათმა ეს ბაგი გამოასწორეს. აი retesting-ი ნიშნავს იმას, რომ აი როგორ გეუბნებიან, რომ retest-ი გააკეთეთ. შეიძლება retest-ი ნიშნავს, რომ ის ბაგი შეცდომა, რომელიც ვიპოვეთ, კიდე ერთხელ უნდა გადავამოწმოთ, რომ მართლა შესწორდა. ასე რომ გამოასწორეს ყველაფერი. და ეგ არის უბრალოდ retesting. ეხლა regression-ი არის ახლოს, მაგრამ ნიშნავს იმას, რომ ყველა შეცდომა, რომელიც აქამდე ქონდა ნაპოვნი, უნდა კიდე ერთხელ გავიაროთ. ანუ აქ ეხლა ცოტა დეტალებში რომ ჩავიდეთ. როდესაც ჩვენ გვაქვს რაღაცა ფუნქციონალი, ვიცით რომ მუშაობს. დაამატეს კიდე რაღაც ახალი ფუნქციონალი. ის ფუნქციონალი მუშაობს, მაგრამ ჩვენ ხო არ ვარ დაწუნებული, რომ ის ფუნქციონალი, რომელიც აქამდე მუშაობდა, აი რაღაცნაირად ზემოქმედების ქვეშ არ მოყვა იმ ფუნქციონალს, რომელიც ახლა დაამატეს. ამიტომ უნდა ყველაფერი კიდე თავიდან გადავამოწმოთ, რომ ამ ახალ დამატებულმა ფუნქციონალმა არ გააფუჭა რაიმე სხვაგან კიდე. და აი ეგ არის ზუსტად regression-ი. აქ ძირითადად უკვე ავტომატიზაციას მიმართავენ ხოლმე, რადგანაც რაღაც შედეგი ვიცით, მაგრამ მაგაზე არ გვინდა საუბარი. ხელით ძირითადად regression-ს არაკეთებენ. რაღაც პროგრამა აკეთებს თითქმის ხშირ შემთხვევაში მაგას. შემდეგი თემა არის დოკუმენტაცია და მინდა ვთქვა, რომ იმის მიუხედავად, რომ შეიძლება ბევრისთვის მოსაწყენი თემა იყოს, ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ დოკუმენტაციაში წერია აბსოლუტურად ყველაფერი, რაც შეიძლება დაგჭირდეთ ტესტირების პროცესში, ტესტირებამდე, ტესტირების შემდეგ და ასე და კიდე სხვა პერიოდებში. არის აქ ჩამოთვლილი გვაქვს 6 ცალი დოკუმენტაცია. ეს არის ტესტ პლანი, ტესტ кейსი, ბაგ რეპორტი, ჩეკლისტები, матриცა და test summary რეპორტი. ხო, матриცას არ გავივლით, საკმაოდ დიდი თემა არის და აქ არ გვინდა. დავიწყოთ ტესტ პლანით. ტესტ პლანი არის ერთგვარი ზოგადი დოკუმენტაცია, რომელშიც აღწერილი არის, რას ვტესტავთ, რა არის ამის ტესტირების დანიშნულება, რა მეთოდოლოგიებს ვიყენებთ იმისთვის, რომ კონკრეტული პროდუქტი გავტესტოთ, რა არის ჩვენ სკოუპში და ნუ სკოუპში გულისხმება ჩვენ ფარგლებში ჩვენ მიზანი რა არის, რომ გავტესტოთ, იმიტომ რომ შეიძლება რაღაც ფუნქციონალი იყოს, რომელიც ჩვენი გასატესტი არ არის. აი functional team-ი ვარ, ფუნქციონალს ვტესტავ და აი როგორ მუშაობს, ეგ არ გვაინტერესებს, ჩვენი საქმე არ არის. ეგ იქნება out of scope მაგალითად, ხო? და კიდე ბევრი არის ჩამონათვალი სხვადასხვა კრიტერიუმები, ის რა გვჭირდება ტესტირებისთვის, იქნება რაიმე მოწყობილობა გვინდა და ასე შემდეგ. არის კიდე test case-ები. Test case-ები უკვე აღარ შეიძლება ვთქვათ რაიმე დიდი დოკუმენტი არის. Test case-ები არის ინდივიდუალური რაღაც სახის ინფორმაციის მატარებელი სქემა, რომელზეც ჩამოწერილი არის კონკრეტული შემთხვევა ტესტირების. და მოდით გავიაროთ ახლა აი აქ. აი ესეთი სტრუქტურა აქვს test case და მასზე არის მოთავსებული test case ID, უნიკალური რაღაც პრიორიტეტი, სახელი და ასე შემდეგ. გავავლეთ ახლა მაგას. ახლა ეს რაში გვჭირდება?
ჩვენ ვიცით რომ უნდა გავტესტოთ რაღაც კონკრეტული ფუნქციონალი და ამ ფუნქციონალის გასატესტად აქამდე თქვით არ არის საკმარისი რომ მე შევიდე ღილაკს დავაჭირო გამოვიდე და დავანებო თავი არა ამისთვის არის რაღაც სხვადასხვა მიდგომებია საჭირო რაღაც კი შევედი დავაჭირე მაგრამ აი რაღაც არასწორად რო გავაკეთო აი მაშინ რა ვქნა და ეგეც არის ერთი ტესტ кейსი რაღაც არასწორად ვაკეთებ სხვა ტესტ кейსი იქნება რომ ყველაფერს სწორად ვაკეთებ და ანუ აი ესე შემდეგ აქ ასეთი სახე ხედავთ რომ აქ ტესტ кейს ID უნიკალური რაღაც გასაგები უნდა იყოს და თემასთან ახლოს პრიორიტეტი რომელიც გიჩვენებს რამდენად მნიშვნელოვანი არის ამის გატესტო აი ეხლა ანუ რეალურად მიმდევრობას გიჩვენებთ რომელი ჯერ გატესტოთ და რომელი ბოლოს დასახელება title უბრალოდ მოკლე მონახაზი რომელიც გიჩვენებს კონკრეტული ტესტ кейსი რისთვის არის შედგენილი წინაპირობა რაიმე ხوار გჭირდება ნუ იქნება ქსელთან კავშირში გვინდა ან რა კომპიუტერი გვინდა განსაკუთრებული რომ გავტესტოთ ეს კონკრეტული ფუნქციონალი და ასე შემდეგ description-ი დამატებითი ინფორმაცია არის იმასთან დაკავშირებით თუ როგორ უნდა გავაკეთოთ. ანუ აქ არის ნაბიჯ-ნაბიჯ ჩამოწერილი ყველაფერი, რაც უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ მივახციოთ test cases-ის სცენარის საბოლოო შედეგს, საბოლოო მიზანს. რა ვთქვათ, რომ კი მე შევამოწმე ეს ამ კონკრეტული ფუნქციონალის ეს კონკრეტული შემთხვევა და test case-ი წარმატებით დაიხურა და ასე შემდეგ. test data მონაცემები, რომელიც არის რაღაც აი user პაროლი და ლოგინი თუ არის საჭირო, აი ეგეთი სისტემა თუ არის, აი ეგ იქნებოდა test data-ში. post condition-ი არის, აი test description-ი რო შევამოსრულეთ, ყველაფერი გავაკეთეთ, რაც საჭირო იყო და ბოლოს მივედით იქამდე, რომ ეხა ველოდებით რა შედეგს უნდა ველოდოთ. და ბოლოს так, вот это, а, может, а камера да да фарული მაქვს სამწუხაროდ ვებკამერით აღარ დავინახე. post condition-ი არის სხვა რამე. post condition-ი არის ის, რომ აი ჩვენ რო ტესტირების პროცესს რომ მოვრჩებით, ბოლოს რა მდგომარეობაში იქნება ჩვენი საბოლოო მომხმარებელი. ანუ სამე რეგისტრაცია თუ გინდა და აი რეგისტრაციის ღილაკი თუ დატესტეთ, ბოლოს ეგ post condition-ი იქნება, რომ ნუ მე შემიძლია დავრეგისტრირდე ამ კონკრეტულ პლატფორმაზე და აი უკვე ა მართლა ვეხედავ ბოლოს შეგვიწერე. აი expected result-ში არის ზუსტად ის, რაც ვილაპარაკე მანამდე post condition-ამდე, ანუ რეალური შედეგი, რომელსაც ველოდები მოსალოდნელი შედეგი. და აი აქ გვაქვს ერთი საინტერესო მაგალითი, ჩვენი ვებსაიტის მაგალითზე ავიღე, ანუ ჩვენი Exactpro-ს ვებსაიტიდან შეგიძლიათ ვაკანციებს შეხვიდეთ, კარიერაში გადახვიდეთ და იქიდანვე აირჩიოთ თქვენთვის საინტერესო სასურველი ვაკანსია, გადახვიდეთ მაგ საიტიდანვე გამოაგზავნოთ რეზუმე თქვენ CV. და აი მაგის მაგალითზე ავიღეთ, ნუ ამ შემთხვევაში test case ID TC01 არის test case 1. პრიორიტეტი არის საშუალო და აი რას ვტესტავთ ამ შემთხვევაში, რომ აი მღილაკს, რომელსაც რო აი დააჭერთ, რომელიც გადაგიყვანთ უკვე CV-ს გადაგზავნის ველზე. აქ test case description-ში გვაქვს ჩამოწერილი ყველა აბსოლუტურად ნაბიჯი, რომელიც უნდა გაიაროთ кейსის შესასრულებლად. post condition-ში გვაქვს, რომ აი მომხმარებელს შეუძლია რომ გააგზავნოს თავისი CV უკვე ჩვენ კომპანიამდე და expected result-ი მოსალოდნელი შემთხვევები არის ყველა test case description-ისთვის, ყველა ნაბიჯისთვის, ну თავისი მოსალოდნელი შედეგი. არაფერი რეალურად ამაში რთული არ არის, უბრალოდ მაქსიმალურად გასაგებად ადამიანს თუ უწერია და ისე თუ წერია ეხა რომ მე თქვენ რო გითხრათ, მოდით ეს გააკეთეთ test case-ი იმის მიუხედავად რომ შეიძლება არც იცი წინასწარ ვაფშე რაზე არის საუბარი და რას ტესტავთ, აი ამ test case-ს რო წეკითხავთ და ნაბიჯებს რომ იყვებით, ტესტირება უნდა წარმატებულად შეძლოთ თუ კარგად არის test case-ი დაწერილი. შემდეგი დოკუმენტაციაზე არა უკვე და bug checking სისტემები არის. ჩვენ კომპანიაში აქედან მარტო რამდენადაც ვიცი, ამდენადაც შეხვედრივა ვიყენებთ მარტო Redmine-ს და Jira-ს. სხვები არის Bugzilla, Launchpad-ი, კარგი პლატფორმები არის, Jira შეხვედრილო არ კონკრეტულად ჩემ პროექტზე. და სხვებთანაც არ მინახავს. ეხლა რა არის Redmine-ი და Jira? Jira მაგალითად არის პლატფორმა, საიტი, რომელიც საშუალებას გაძლევთ, რომ აღწეროთ თქვენ მიერ ნაპოვნი ბაგები და პრიორიტეტის მიხედვით, აღწერებით, description-ით და ბოლოსკენ გავივით მაგას, ჩამონათვალი ერთგვარი იყოს, ну, ბილეთების სახით, ან რაღაც სხვაო პოსტების სახით. და Redmine-ი დაახლოებით იგივე ფუნქციონალისა, მაგრამ შეიძლება ცოტა სხვა დანიშნულება ჰქონდეს, არამედ უფრო შეიძლება შიდა კომპანიაში იყენებდნენ დეველოპერებთან კომუნიკაციისთვის. ეხლა ბაგ რეპორტი რა არის? ძალიან მარტივი არის. ბაგი თუ თქვით, რომ არის actual results-ის და expected results-ის უტოლობა ერთმანეთში, ბაგ რეპორტი არის ამ ნაპოვნი ბაგის ჩვენება დეველოპერებთან, stakeholder-ებთან თუ ჩვენ კლიენტებთან. ანუ ერთგვარ დოკუმენტაციას ვადგენთ, ერთ დოკუმენტს ვკრავთ, ამ ყველაფერში ჩვენ
ვათავსებთ ჩვენ ინფორმაციას ყველაფერსაც ვიპოვეთ, აი აქ არის ჩამოწერილი ამ ყველაფერს არ ახსნით რა თქმა უნდა და უგზავნით დამკვეთს. ეხლა აქაც არის იგივე როგორც test case ID იყო bug ID უნიკალური, ну ვინ გააგზავნა, ვინ აღწერა ეს ბაგი, რა სტატუსით არის, რა პრიორიტეტითა, რამდა მნიშვნელოვანი არის, როგორ დანაკარს გამოიწევს, ანუ severity ეგ არის ზუსტად რო იქნება მონაცემთა ბაზები დავკარგეთ. მორჩა, აი უმაღლესი severity ეკნება მაგას და პრიორიტეტის ყველაზე მაგარი პირველი მაგას გაფიქსავენ, ხო? და იგივენაირად preconditionები post conditionები და test case გავს, მაგრამ განსხვავებულია და სხვა დანიშნულებას წარმოადგენს. რეალურად ეს არის ბოლოს სლაიდი. რაიმე კითხვები თუ გაქვთ, ისევ ჩემთანაც ის 2 წუთი გაქვთ, რომ ჩატში დაწეროთ, გიპასუხებთ აუცილებლად. და კითხვებს ველოდებით და მერე ლანას გადავცემ სიტუაციას. Так. Да. კი, test case-ებს ადგენს თვითონ ტესტერი. Exact proshi romel testirebis tips iqenebt. Ro tkva ro ai romelime kompaniya mkholod ragats ert konkretul testirebis tips iqenebs, egre veritui. Erti imitoro svada sva sakhis produkti sheleba kondes gasatesti, imitoro erti kompaniya marto sva klient, erti konkretuli klientistvis sva araketeb sakmianobas. Sva sva produktebia sva svanaerad iktsebian. Ekhla upro khshirad rogorc tkvi mindamains upro black box testingi mkhdeba kholme, a white box ert kide ertkhal ar shekhvedril var jer chventan, ar minakhos ro vinoma მუშაობდეს, მაგრამ იქნება შეიძლება კიდე ნახო მერე. და მაგის ქვემოთ კიდე functional და non-functional რაც არის, ყველა პროექტში გვაქვს აბსოლუტურად ეგ და ნუ ქვეტიპები, რაც თქვი 150 რაც არის, აი აქეთანაც რაღაცებს უკანებთ ხოლმე. სხვა სხვა შემთხვევაში. Так, რამდენად ძლავრი კომპიუტერი სჭირდება ამ ყველაფერს? მოდი, აი ლანამ რაზე საუბრა მესამე ნაწილში, როცა ავხსნით კონკრეტულად რა გჭირდება იმისთვის, რომ software testing-ი გაიარო, იცოდე აკეთო, ხო? ანუ რა გჭირდება, აი მან მომენტში გავცემ მაგას პასუხს. დრო, ხო, ისე არაფერი არ არის მაგაზე, ხო? ცალკე რო ვისაუბროთ. კაი, გაგგვივიდა კითხვების ის 2 წუთი, დანარჩენი შეგიძლია ჩატში დამწეროთ, ჩატშივე გიპასუხებთ, მაგრამ მოდით ახლა მე ლანას გადავცემ სიტყვას. ბოდიში. ეხლა გადავალთ ჩვენ უკვე მესამე ნაწილზე. მოგახსენებთ, რომ თუ თქვენ დაგჭირდათ კითხვები, შეგიძლიათ YouTube chat-ში დაწეროთ და აუცილებლად დავითი უკვე პირდაპირ YouTube chat-ში გიწოდოთ. გადავიდეთ მესამე ნაწილზე, სადაც მე მოგიყვებით ერთი ტიპით გავხსნი ახლა ჩემ პრეზენტაციას. მე მოგიყვებით იმის შესახებ, თუ რა უნდა იცოდე. ეს არის უბრალოდ რეკომენდაციები და დაფუძნებული არის ჩვენ გამოცდილებაზე. არ არსებობს რაღაცა კონკრეტული სიარა სკილები ან უნარები უნდა გქონდეთ იმისთვის, რომ დაიწყოთ მუშაობა ტესტერად. უბრალოდ ეს არის ისევ და ისე გამოცდილებაზე დაფუძნებული. მე დავყავი ეს უნარები ორ ნაწილად. პირველი არის ტექნიკური უნარები და მეორე არის რბილი უნარები, ასე წოდებული soft skills. დავიწყებ ალბათ უფრო ტექნიკური უნარებით. და არის ორი ტექნიკური უნარი, რომელიც უნდა იცოდეთ, ალბათ საბაზო დონეზე, ეს არის SQL და Linux-ი. ეხლა რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ ჰქონდეთ რაღაცა ცოდნა SQL-ის და SQL-სა და Linux-ზე, იმიტომ რომ თქვენ მაინც მოგიწევთ მუშაობა Linux-ში, მაგალითად და SQL-ის ბაზასთან, შესაბამისად თუ გექნებათ წინასწარი ცოდნა, ხო ძალიან კარგია, ეს არის უბრალოდ რეკომენდირებული. მაგრამ თუ მაგალითად თქვენ არ გაქვთ არანაირი ცოდნა, ჩვენ გამოგიგზავნით რესურსებს, ან შეგიძლიათ შეხვიდეთ სხვადასხვა წყაროებზე, სხვადასხვა წყაროებსაც გაგიზიარებთ. გადახედოთ რა არის SQL-ი, ხო? მაგალითად როგორ უნდა დაწეროთ SQL-ში და ასე შემდეგ და შესაბამისად ძალიან მარტივად ისწავლოთ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვენ გქონდეთ წინასწარი ცოდნა, თეორიული ცოდნა, ასე ვთქვათ, პროგრამული უზრუნველყოფის ტესტირების შესახებ. ეხლა რატომ, ხო? როდესაც თქვენ იწყებთ მუშაობას ტესტერად, ან უბრალოდ გაინტერესებთ კარიერის დაწყება ტესტირებაში, თქვენ უნდა გქონდეთ, ხო, რაღაცა ცოდნა, თუ რას ემსახურება ეს სფერო,
რასაკეთებს ტესტერი, ხო? Რა მიმართულებით მუშაობს და ასე შემდეგ. Რომ მიხვდეთ, ნამდვილად გაინტერესებს თუ არა ეს სფერო. Შეიძლება უბრალოდ წაიკითხოთ და თქვათ, რომ არა, მე ეს სფერო არ მაინტერესებს. Ან პირიქით წაიკითხოთ, გაესმოთ და თქვა და თქვათ, რომ მაგალითად მე ძალიან მაინტერესებს ეს სფერო და ჩემ მომავალს ხედავ აი ამ სფეროში. მაგიტომაც ეს არის უბრალოდ რეკომენდაცია, რომ თქვენ წინასწარ უყუროთ ვიდეოებს, მაგალითად უყუროთ ვიდეოებს, ან წაიკითხოთ დოკუმენტაცია, ან რაღაც ინფორმაცია პროგრამული უზრუნველყოფის ტესტერების შესახებ. ასევე ბოლოს ვთქვათ უნარი, ეს არის პროგრამული უნარები. ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე ვინც IT მიმართულებით სწავლობთ, ასე თუ ისე გაქვთ ეს უნარები, თუ მაგალითად თქვენ დაინტერესებული ხართ IT სფეროში კარიერის დაწყებაზე, ასე თუ ისე რაღაც საბაზისო ცოდნა გექნებათ. მაგიტომაც ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე ყველა მიცით, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. გადავიდეთ რბილ უნარებზე, მე ალბათ ვიხმარ სიტყვას რბილ უნარებზე, ქართულად სწორი არის. და დავიწყებ ორი ყველაზე მნიშვნელოვანი უნარით. ეს არის კომუნიკაციის უნარი და გუნდში მუშაობის უნარი. არა მარტო იმისთვის, რომ თქვენ გახდეთ კარგი ტესტერი, გჭირდებათ ეს უნარები, არამედ ნებისმიერ სხვა მიმართულებით რომ დასაქმდეთ, ხო? ან უბრალოდ დაიწყოთ სამსახური და არა მარტო სამსახურში, უნივერსიტეტშიც გჭირდებათ და ყოველდღიურ ცხოვრებაშიც გჭირდებათ ეს უნარები. მაგიტომაც ვფიქრობ, რომ ასე თუ ისე ეს ორი უნარი ყოველას გაქვთ განვითარებული, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დასაქმებისთანავე გქონდეთ გამოცდილება გუნდში მუშაობისას და ასევე კომუნიკაციაში, ეს არის წერილობითი კომუნიკაცია და ზეპირი კომუნიკაცია. შემდეგი ორი სკილი, რატო ამბობ ხო ორი სკილი, იმიტომ რომ რაღაც ერთმანეთთან მაინც კავშირში არის ეს სკილები, უნარები, ხო? ეს არის დროის მართვა და მუშაობა დედლაინებთან. როგორც კი თქვენ დასაქმდებით და დაიწყებთ მუშაობა ტესტერის პოზიციაზე, თქვენ გექნებათ სხვადასხვა ტიპის დავალებები. იმისთვის, რომ კარგად შეასრულოთ დავალება, გჭირდებათ სწორად დროის გადანაწილება და ასევე გექნებათ აუცილებლად დედლაინები, რაშიც უნდა ჩაეტიოთ, იმიტომ რომ თქვენ თუ ვერ ჩაეტიეთ დედლაინში, ეს იმას ნიშნავს, რომ შეიძლება გამოიწვიოს რაღაც პრობლემები, ხო, ან სირთულეები. შესაბამისად, უნდა გქონდეთ ეს უნარები, შეიძლება ძალიან განვითარებული არა, მაგრამ რაღაცა მაინც გამოცდილება უნდა გქონდეთ, რომ მე უკვე პროცესში განავითაროთ ეს ორი უნარი. ასევე არანაკლებად მნიშვნელოვანი უნარი ეს არის პრობლემის გადაწყვეტის უნარი. თქვენ შეგხვდება ძალიან დიდი პრობლემა, არა მარტო სამსახურში, არამედ ზოგადად ცხოვრებაში, შესაბამისად უნდა გქონდეთ იმის უნარი, რომ სწორად გაანალიზოთ და შემდგომში უკვე გაუმკლავდეთ და დამოუკიდებლად მიიღოთ გადაწყვეტილება. შესაბამისად ვთვლით, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი უნარი არის იმისთვის, რომ ზოგადად დაიწყოთ მუშაობა. და რა თქმა უნდა, ბოლო ვფიქრობ, რომ არა მარტო ტესტირების მიმართულებით, არამედ ზოგადად, თუ თქვენ არანაირი ინტერესი არ გქონდა სურვილი, რომ ისწავლოთ და მიიღოთ ინფორმაცია და ახალი ცოდნა, მაშინ აზრი არ აქვს უბრალოდ სამსახურის დაწყებას ან რაიმე სფეროში განვითარებას. თქვენ უნდა გქონდეთ мотиваცია, თქვენ უნდა გქონდეთ სურვილი, იმიტომ რომ განვითარება არის დაკავშირებული ზუსტად ახალ ცოდნასთან, ხო? ანუ მიღებასთან, განვითარებასთან, გადამუშავებასთან და ასე შემდეგ. შესაბამისად, თქვენ უნდა გქონდეთ სურვილი და мотиваცია, რომ მიიღოთ ახალი ცოდნა. ეს არის ისევ და ისევ რეკომენდაცია. რა თქმა უნდა, ამ უნარების განვითარება თქვენ შეგიძლიათ დასაქმებისთანავე, მაგრამ თუ წინასწარ გაქვთ განვითარებული და ვფიქრობ, რომ აქედან ხუთი მაინც გექნებათ განვითარებული, რადგან სწავლობთ, ყოველდღიურად ეკონტაქტებით ხალხს, ხო, სხვადასხვა ტიპის ხალხს და შესაბამისად ასე თუ ისე გექნებათ ეს უნარები. შემდეგი, მე შეგვიძლია, რომ აუცილებლად გაგიზიარებთ წყაროებს, საიდან შეგიძლიათ ისწავლოთ, თუმდაც მაგალითად თეორია, SQL და Linux-ი. თქვენ შეგიძლიათ ჩამოტვირთოთ კიდევ ერთხელ აღნიშნო მაგას, ჩამოტვირთოთ ეს პრეზენტაცია და უფრო ეგრევე გადახვიდეთ პირდაპირ ლინკებზე. პირველი ეს არის სილაბუსი, ალბათ HTTP სილაბუსი. შემდეგ კი არის მოცემული ორი SQL-ის რესურსი, ანუ ლინკი, Linux-ის ლინკი და ასევე ჩვენ ვაკანციებში თუ მაგალითად შეხვალთ ჩვენთან ვებსაიტზე, ნებისმიერ ვაკანციაზე როგორც კი დააჭერთ, მან იქნება ასე თქვა რესურსების ღილაკი, დააჭერთ რესურსების ღილაკს და ამოგიგდებთ ყველა რესურსს, რომელიც უნდა წაიკითხოთ იმისთვის და რომ მოემზადოთ ტესტისთვის თუნდაც, ან ზოგადად ის რესურსები, რომელიც თქვენთვის იქნება საკმაოდ გამოსადეგი. ასევე არსებობს ძალიან ბევრი ვიდეო, ეს არის როგორც უფასო და ასევე ფასიანი ვიდეოები Udemy-ზე და Coursera-ზე. ფიქრობ, ცნობილი ვებსაიტები არის და შესაბამისად გეცოდინებათ. და ასევე ჩვენ თვითონ გვაქვს ეგეთი
პროექტი ვიღებთ ვიდეოებს პროგრამული უზრუნველყოფის ტესტირებისა შესახებ. ეს ვიდეოები დევს ჩვენთან ვლოგზე, YouTube-ზე, exact ვლოგზე და არხზე. შესაბამისად შეგიძლიათ და subscribe-ოთ და შემდეგში უკვე მიიღებთ ვიდეოებს. აი ზუსტად ამ ვიდეოებს გვე learn პროექტს გვე learn with exact pro. არის ქართულად, შეგიძლიათ მოისმინოთ ქართულად, ასევე გვაქვს ინგლისურად. გადავიდეთ შემდეგზე. სუსუთავიდან თქვი რომ ვისაუბრებ ალბათ ბენეფიტებზე, თუ რატომ არის ჩვენთან ერთად მუშაობა ძალიან სახალისო და კარგი. და ზუსტად მიზეზი არის ის რომ გვაქვს საკმაოდ კარგი ბენეფიტები. ალბათ დავიწყებ იქიდან რომ გვაქვს სხვადასხვა ტიპის პროექტები, რადგან ჩვენი მთავარი მიმართულება არის პროგრამული უზრუნველყოფის ტესტირება. ჩვენ მუშაობთ სხვადასხვა ტიპის ტესტირებას, ეს არის ფუნქციონალური ტესტირება, არაფუნქციონალური ტესტირება, გვაქვს ავტომატური ტესტირება, მანუალური ტესტირება, შესაბამისად იყოფა სხვადასხვა პროექტებად, ხო? ჩვენ მუშაობთ, მე აღნიშნა ეს უსო თავიდან, რომ მუშაობთ ბანკებთან, საფონდო ბირჟებთან, კლიერინგ ჰაუსებთან და ასე შემდეგ. შესაბამისად გვაქვს ძალიან ბევრი პროექტი. ფიქრობ, რომ ძალიან კარგი შესაძლებლობა არის თქვენთვის, თუ ნამდვილად გაქვთ სურვილი და მოტივაცია, რომ განვითარდეთ ტესტირების მიმართულებით. ძალიან კარგი საშუალება არის, რომ დასაქმნათ ჩვენთან, იმიტომ რომ გექნებათ შესაძლებლობა სხვადასხვა პროექტში მიიღოთ მონაწილეობა და ისწავლოთ, რაც შეიძლება მეტი ტესტირების შესახებ. მეორე ბენეფიტი არის კარიერული ზრდა და განვითარება, რა თქმა უნდა, თუ დასაქმნით მაგალითად ჯუნიორის პოზიციაზე. საშუალოდ წელწადში გადადიან მიდლ პოზიციაზე. რა თქმა უნდა, არის დამოკიდებული თქვენ მოტივაციაზე და სურვილზე. ზოგი წელწადში გადადის, ზოგი წელწადნახევარში, მაგრამ ამის შესაძლებლობა ჩვენ გვაქვს. ჩვენი თანამშრომლები იზრდებიან, ვითარდებიან, გადადიან სხვა პოზიციებზე, ანუ მიდლ პოზიციაზე, შემდეგი პოზიცია არის სინიორ პოზიცია, ხდებიან team leader-ები, პროექტის მენეჯერები და ასე შემდეგ. მაგიტომაც ძალიან კარგი შესაძლებლობაა, რომ განვითარდეთ კომპანიის შიგნით. ასევე გვაქვს ტრენინგები, ეს არის შიდა ტრენინგები, კურსები, ვებინარები და ასე შემდეგ. შესაბამისად ყველანაირად ვუწყობთ ხელს განვითარებას, სწავლება განვითარებას. ასევე თვითონ თანამშრომელს სხვათა შორის ეკუთვნის წელიწადში რაღაცა თანხა აქვს ბიუჯეტი იმისთვის, რომ არა მარტო შიდა კურსებში მიიღოს მონაწილეობა, არამედ გაიაროს მაგალითად გარე კურსები და აუცილებლად აუნაზღაურდება გარე კურსების საფასური. გვაქვს ასევე სია სერტიფიკატები, სხვათა შორის ICT-ების სერტიფიკატი შედის ამ სიაში, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ტესტერებისთვის. და იმ შემთხვევაში თუ მაგალითად თანამშრომალმა გადაწყვიტა სერტიფიკატის მიღება, ჩაბარება, აუნაზღაურდება აუცილებლად საფასური სერტიფიკატების და ყოველთვიურად დაემატება ბონუსი ხელფაზე. ძალიან კარგი შესაძლებლობა არის, იმიტომ რომ თან ხდები სერტიფიცირებული ტესტერი და თან ბონუსიც გემატება. გვაქვს მივლინებები, სხვათა შორის ადრე უფრო ხშირად ქონდა მივლინებები, ახლა გამომდინარე იქიდან რომ არის პანდემია, ცოტა უფრო იშვიათად გვაქვს ეს მივლინებები, მაგრამ მივლინებები როგორც მაგალითად სხვადასხვა ოფისებში ქონდა, სხვადასხვა ლოკაციებზე, ასევე ჩვენი თანამშრომლები მიდიოდნენ კლიენტებთან შესახვედრად. შესაბამისად ეს ბენეფიტიც გვაქვს. სხვადასხვა ტიპის ტექნოლოგიებს მარობთ, ეს არის როგორც თანამედროვე ტექნოლოგიები, შესაბამისად თქვენ გექნებათ შეხება აი ამ ტექნოლოგიებთან. გვაქვს ასევე ზოგადი პაკეტი, ეს არის დაზღვევა, ინგლისური ენის კურსები, არა მარტო ინგლისური, ასევე გვაქვს იტალიური ენის კურსები, თუ თქვენ დაგჭირდათ გაუმჯობესება, შეგიძლიათ ჩაეწეროთ და ყავს ჩვენივე მასწავლებლები და ასევე sport club discount-ი. ამ ეტაპზე თანამშრომლობთ ფიტპასთან, მაგრამ თქვენ თუ გექნებათ სურვილი რომ იაროთ მაგალითად სხვა სავარჯიშო დარბაზში, არც ეგარ იქნება პრობლემა, აგინაზღაურდებათ ნახევარი. ნახევარი 35 ლარი უფრო სწორად. ამის გარდა, ალბათ უფრო სტუდენტებისთვის იქნება ეს საინტერესო ბენეფიტი შემდეგი, ეს არის მოცავი გრაფიკი. ჩვენ ყველანაირად უწყობთ ხელს იმაში რომ თან იმუშაოს სტუდენტი და თან ისწავლოს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია სტუდენტის სწავლა განვითარება, შესაბამისად მაგას ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ. ამის გარდა გვაქვს როგორც სრული განაკვეთი, ასევე ნახევარი განაკვეთი, თქვენ შეგიძლიათ იმუშაოთ ჩვენთან, დაიწყოთ მუშაობა 20 საათიდან 20, 25, 30, 35, რაც არის ნახევარი განაკვეთი და შემდეგ უკვე თუ გექნებათ სრული და შესაძლებლობა, რა თქმა უნდა, გადახვალთ სრულ განაკვეთს, ანუ 40 საათი კვირაში. და ბოლო ბენეფიტი, ფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ზრუნავთ იმაზე, რომ ჩვენი თანამშრომლები იყვნენ დასვენებულები, არ იყვნენ დასტრესილები
და ამისთვის ჩვენ ვაძლევთ წელიწადში 27 დასვენების დღეს. ანუ შვებულების დღეს. Კარგით. ეს იყო ბენეფიტებთან დაკავშირებით ნაწილი და ასევე რეკომენდაციები გაგიზიარეთ. ეხა მინდა ვისაუბრო ვაკანციაზე და ასევე პროცესზე, თუ როგორ უნდა დასაქმნათ ჩვენთან კომპანიაში. ამ ეტაპზე ჩვენ გვაქვს პროგრამული უზრუნველყოფის ტესტერის ვაკანცია უმცროსი ოღონდ. დასაქმება, ანუ გვაქვს ორი ტიპი, ერთი არის დისტანციური, ანუ remote-ლი დასაქმება, შესაბამისად თუ მაგალითად თქვენ იმყოფებით რეგიონში და არა თბილისში, შეგიძლიათ დისტანციურად იმუშაოთ ჩვენ კომპანიაზე ხო ტესტერად. თუ იმყოფებით თბილისში, შეგიძლიათ ჩვეულებრივად ტესტერის პოზიციაზე შემოიტანოთ განაცხადი და დასაქმდეთ ჩვენთან ტესტერად. ამ ეტაპზე ჩვენ ისედაც მუშაობთ დისტანციურად, მაგრამ მომავალში შეიძლება გამოვიდეთ ოფისებში. Okay, ახლა რას აკეთებს ჩვენი ტესტერი? მოდი დავიწყებ ჯერ მომავალეობებით. და მე გადავალ უკვე იმაზე თუ რა უნდა იცოდეს. პირველ რიგში ეს არის ტექნიკური დოკუმენტაციის ანალიზი, ну, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა. ტესტის სკრიპტების წერა, ეს არის როგორც მანუალური, ასევე ავტომატური ტესტების წერა, გარემოს შემოწმება და გარემოს ანალიზი და სწორი კომუნიკაციის უზრუნველყოფა, რა თქმა უნდა. თუ თქვენ გეკნებათ კითხვები მაგასთან, აი ამ ამასთან დაკავშირებით, თუ უფრო დეტალურად თუ დაგჭირდებათ ინფორმაცია თუ რასაკეთებს ტესტერი ყოველდღიურად, ფიქრობ რომ შეგიძლიათ დასვათ ეს კითხვა და დავითი უფრო კარგად და ვრცლად გიპასუხებთ. მაგრამ ამ ეტაპზე ეს არის მთავარი ფუნქციები. ეხლა რა არის საჭირო იმისთვის რომ დასაქმნათ ჩვენთან კომპანიაში? რა თქმა უნდა, თავი არის мотиваცია და სურვილი. თუ თქვენ გაქვთ სურვილი და мотиваცია, ყველაფერს ძალიან სწრაფად ისწავლით. მაგრამ რეკომენდირებულია ისევ და ისევ SQL-ის და Linux-ის ცოდნა და ასევე თეორიის, ანუ პროგრამული უზრუნველყოფის თეორიის ცოდნა. მე უკვე პროცესებს მოგიყვები, მაგრამ ეს არის სამი მნიშვნელოვანი რამ, რაც უნდა იცოდეთ და რაც უნდა გქონდეთ სანამ დასაქმდებით ჩვენთან. რაც შეეხება თვითონ პროცესს, ძალიან მარტივი პროცესი არის, უბრალოდ გიგზავნით თქვენ რეზუმეს. ჩვენ გიგზავნით ტესტ, ეს არის DevSkiller, ტესტი DevSkiller-ის ავტომატიზირებულ პლატფორმაზე. შესაბამისად ონლაინ მოგივათ ლინკი, თქვენ გადახვალთ, უბრალოდ გექნებათ ერთი კვირა იმისთვის, რომ მოემზადოთ ტესტისთვის, ჩვენ აუცილებლად გამოგიგზავნით რესურსებს. ეს არის SQL-ის, Linux-ის და თეორიის რესურსი. ერთი კვირის განმავლობაში თქვენ მოემზადებით, წაიკითხავთ რამე კითხავით თუ გექნებათ მაგალითად ზოგადად ტესტთან დაკავშირებით ან გასაუბრებთან დაკავშირებით შეგიძლიათ მეილზე მოგწეროთ, აუცილებლად გიპასუხებთ და მე უკვე როგორც კი დააჭერთ ღილაკ სტარტს, გაქვთ 1 საათი დაახლოებით იმისთვის რომ უპასუხოთ კითხვებზე. მე ჩემ მეილზე ავტომატურად მოდის პასუხი, ანუ შედეგი ტესტის და თუ ხედავ რომ თქვენ გადალახეთ 50%, მე აუცილებლად დაგიპარებ გასაუბრებაზე. გასაუბრებაზე იქნება HR მენეჯერი და ორი ტექნიკური სპეციალისტი. შესაბამისად გაგრძელდება დაახლოებით 1 საათი, სადაც დაგისვათ ტექნიკურ კითხვებს, თეორიულ კითხვებს და ასევე პრაქტიკული ნაწილიც გვექნება. ხოლო თუ მაგალითად მოგვეწონებით, გამოგიგზავნით პირდაპირ job offers, თუ მაგალითად რაღაცა გამოსასწორებელი ან კიდევ სასწაული, აუცილებლად მოგწერთ მაგასაც, ანუ დადებითი და უარყოფითი პასუხის შემთხვევაში აუცილებლად დაგიკავშირდებით. თქვენ ხედავთ mails, ეს არის cv@exact.com, შესაბამისად შეგიძლიათ გამოგვიგზავნოთ თქვენი რეზუმეები აი ამ მისამართზე. კარგით, მე უკვე აღვნიშნე რომ ჩვენ უკვე დაახლოებით 2 წელი მუშაობთ სახლიდან, შეხოთ საკმაოდ ბევრი დრო გავიდა. და შეხოთ კარგად მივაჩვიეთ და ეს ადაპტირების პროცესიც გავიარეთ. ჯერჯერობით ისევ აგრძელებთ მუშაობას სახლიდან, მაგრამ ნუ მაინც ვიმედოვნებთ რომ მომავალში გამოვალთ და ესე ერთად ვიქნებით მეგობრულად, როგორც ვიყავით სულ თავიდან. კარგით. ვაკანციების ნახვა თქვენ შეგიძლიათ ჩვენ ოფიციალურ ვებგვერდზე exact.com კარიერულ ნაწილში, ასევე შეგიძლიათ გამოგვიგზავნოთ თქვენი რეზუმე. რეზუმე აი ამ მისამართზე, ხედავთ ამ მისამართს. ასევე ჩვენ ვაკანციები დევს როგორც HR-ზე, HRG-ზე, ასევე job-ზე. მაგიტომაც შეგიძლიათ მარტივად იქიდანაც გამოგვიგზავნოთ თქვენი CV-ები. კარგით, მე დავამთავრე. კიდევ ერთი რაღაცა გამახსენე და ერთ-ერთმა მონაწილემ კითხა რა არის ხელფასი, range-ი.
ხელფასი უმთრასი ტესტერისთვის რეინჯი ხელფასის არის ხელზე ასახები 1350 ლარიდან იწყება 1750 ლარამდე. გაჩნია როგორი გამოცდილება გაქვს თუ საერთოდ არ გაქვს გამოცდილება ტესტირებაში. Ну, რა თქმა უნდა, 1350 ლარიდან იწყება შეთავაზება. თუ გაქვთ გამოცდილება, უკვე იზრდება და შეიძლება საერთოდ თუ მიხვდით, რომ ძალიან კარგი გამოცდილება გაქვთ და სამწლიანი და ოცწლიანი, უკვე მიდლ პოზიციაზე შემოგთავაზოთ, ხო? მაგიტომაც ხო, ანუ საწყისისთვის აი ეს ხალფასი არის. ეხა კი მე ველოდები თქვენ კითხვებს, ფიქრობ, რომ გექნებათ კითხვები. ეხა ვიღაცა მოიწერა ერთ-ერთიანი გასაუბრება. ნერვიულობით გული გამისკლა. არა, სხვათა შორის ისე გაერთობით. ანუ არ გექნებათ დრო იმისთვის, რომ ინერვიულოთ, იმიტომ რომ სულ თავიდან ძალიან მეგობრულად ვატარებთ გასაუბრებას, მეგობრული გუნდი ყავს, შესაბამისად ძალიან იშვიათია თითქმის, ну, თითებზე შეიძლება ჩამოვთვალო, ვინც ნერვიულობს ჩვენთან გასაუბრებას, მაგიტოთ ძალიან მალე გაივლის 1 საათი. ჯუნიორი რა დროში შეიძლება გახდეს? ჯუნიორად აყვავს უკვე, ანუ თქვენ თუ დაგაინტერესებთ ეს პოზიცია, გამოგვიგზავნეთ რეზიუმე და თუ გაიარეთ წარმატებით გასაუბრება, უკვე საქმნებით როგორც ჯუნიორ software tester. ანუ ხართ ჯუნიორი ჩვენთან კომპანიაში. რა თქმა უნდა, მე იზრდებით, ვითარდებით, მაგრამ თავიდანვე ხართ ჯუნიორი. უცხოენის ცოდნა, ეს ძალიან კარგი კითხვა, სხვათა შორის უცხოენის ცოდნაც გვითხარით რა დონეზე მოითხოვება. ჩვენი ოფიციალური ენა არის ინგლისური, მე კი ვატარებ ახლა ქართულად ვებინარს, მაგრამ ოფიციალური ენა არის ინგლისური. შესაბამისად, ყველანაირი კომუნიკაცია ხდება ინგლისურ ენაზე. პირველ რიგში დონეს ასე ალბათ B2 დონე. ანუ უნდა ქონდეს შესაძლებლობა, რომ თავისუფლად ისაუბროთ, ну, რა თქმა უნდა, ხა არავინ არ არის პროფესიონალი ხო ინგლისურ ენაში, შესაბამისად, უბრალოდ კომუნიკაცია უნდა შეგეძლოთ გუნდში. წაიკითხოთ ტექნიკური ლიტერატურა უპრობლემოდ ინგლისურ ენაზე და ასევე, ну, მოიწეროთ ხოლმე, ან დაწეროთ ინგლისურად უპრობლემოდ. მაგიტომაც ალბათ B2, ხო, B2-ზე მეტი არ გჭირდება ჩვენ. შემდეგი. გასაუბრება რა ენაზე იქნება? გასაუბრება იქნება ინგლისურ ენაზე. კომუნიკაცია ყველაფერი იქნება ინგლისურ ენაზე. რეზიუმეს გამოგზავნა ვადა როდამდეა. რადგან ჩვენ აქტიურად აყვავს ტესტერები და გეგმაში გვაქვს რომ კიდე ბევრი ტესტერი ავიყვანოთ, შესაბამისად დიდი ხნის განმავლობაში კიდე იდება ეს ვაკანსია. თქვენ შეგიძლიათ მოემზადოთ და ერთ თვეში, არ ვიცი, ნახევარ თვეში, ორ თვეში გამოგვიგზავნოთ თქვენი CV. ანუ ჯერჯერობით ღია არის ეს პოზიცია ვაკანსია. ყველა შეუძლია თუ არა რომ გახდეს ტესტერი? კი, ყველა. თავარი არის სურვილი და мотиваცია. რუსული არც ისე რუსული ჩანს მგონი. ყავს თანამშრომლები რუსეთიდან, მაგრამ ეს არის ინგლისური კომპანია. London based ასე თქვა კომპანია. ტესტსაც გამოგვიგზავნი. ტესტის შემთხვევაში გამოგიგზავნით მეილზე, როგორც კი მოგწერთ თქვენ რეზუმეს, ეგრევე გამოგიგზავნით მიიღებთ ლინკს DevSkillers პლატფორმიდან, ცალკე მეილი მოგივათ, როგორც კი დაგპატიჟებთ DevSkillers პლატფორმიდან ტესტი და გადახვალთ უკვე, ანუ თქვენ პირად მეილზე მოგივათ. აყავს თუ არა ტესტერი გამოცდილების გარეშე? რა თქმა უნდა, აყავს. ისევ და ისევ ვიმეორებ, რომ თავი არის мотиваცია, სურვილი და უბრალოდ კარგი იქნება რეკომენდირებული, რომ თქვენ წინასწარ გაეცნოთ რესურსებს, ჩვენ აუცილებლად გამოგიგზავნით, წინასწარ გაეცნოთ და მე უკვე გაიაროთ ტესტი, მაგიტომაც კი აყვავს გამოცდილების გარეშეც. ასაკობრივ შეზღუდვა არ გვაქვს. დისკრიმინაციას არ ვეწევთ. კარგით. ფიქრობ, რომ მეტი კითხვა არ გაქვთ, მაგრამ მინდა აღვნიშნო, რომ 5 წუთის განმავლობაში, როგორც კი დავამთავრებთ ვებინარს, 5 წუთის განმავლობაში ჩატი იქნება აქტიური, შესაბამისად, ვინმე თუ გამოგჩათ რამე ან დაგაინტერესოთ, შეგიძლიათ ჩატში მოიწეროთ და მე პირდაპირ ჩატში გიპასუხოთ. ამ ეტაპზე მე ვეღარ ხედავ კითხვებს, შესაბამისად, ფიქრობ, რომ შეგვიძლია დავამთავროთ ჩვენი ვებინარი, მადლობა მინდა გადაგიხადო. იმედი მაქვს, რომ საკმაოდ პროდუქტიული და საინტერესო საღამო იყო თქვენთვის და ბევრი ინფორმაცია მიიღეთ. და რაც მთავარი არის, დაგაინტერესოთ ტესტირებამ და მომავალში გამოგიგზავნით თქვენ რეზუმეებს და დასაქმებით ჩვენთან. კარგით, მადლობა. მადლობა მინდა გადავუხადო ასევე დავით საინტერესო პრეზენტაციისთვის. თვალი ადევნეთ. აი აქ გამოწერეთ ჩვენი ვებგვერდი
Facebook ჯგუფი, ასევე არხი თვალიადევნეთ ინფორმაციას, ყველანაირი დეტალები, ინფორმაციები, ვებინარები, ყველაფერი იდება და იმედი მაქვს გიხილავთ შემდეგ ვებინარზე ან ღონისძიებაზე. დაგემშვიდობებით, მადლობა კიდევ ერთხელ და კარგ საღამოს გისურვებთ. ნახვამდის.